მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ახლა მოამბის სტუმრებთან ვილაპარაკებ პირველი პირდაპირ ეთერში სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი პაატა მანჯგალაძე შემოგვიერთა. გამარჯობა ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო პაატა, მაყურებელმა მოისმინა საქართველოს ევროკავშირის ელჩის განცხადება. პავლ ჰრიჩინსკი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ არჩევნების ჩატარების ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია და მან ასევე ხაზი გაუსვა, რომ ის იმედოვნებს, რომ წინა საარჩევნო კამპანიას ჩატარდება უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. თქვენი შეფასება მაინტერესებს და მოსაზრება, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ წინა საარჩევნო კამპანია ჩატარდეს ესეთი მაღალი საერთაშორისო სტანდარტებით და ასევე საარჩევნო პროცესიც იყოს იმ სტანდარტებით, რომელიც დააკმაყოფილებს ევროკომისიის მოთხოვნებს. Imisvis rom, tkvat, archevnebis mimart iqos doba da saarchevno protsesis mimart iqos doba, autsilebelia, rats Venetsiis komisiam dagvitsera, rom politikur aktorebs shoris konsensuse dapudznebuli politikis shedegat miqebuli gadatsqvetileba. Ert gadatsqvetilebas wer daasakhelebs kartuli utsneba, romelits aris konsensuse dapudznebuli. Mitumetes ara mkholot saarchevno თქვათ რეფორმასთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით არ არსებობს ესეთი. ანტიკორუფციულ ბიუროსთან დაკავშირებით, რაც ევროკავშირის რეკომენდაცია არის, პირობა არის ერთ-ერთი ახალი, რომ იყოს საგამოძიებო უწყება დამოუკიდებელი ფუნქციები. არც ერთი მიმართულებით ქართული ოცნება არ ამშხავნებს კონსენსუსის სურვილს სამწუხაროდ, რაც გარკვეულ კითხვის ნიშნებს ლეგიტიმურად აჩენს. ის, რომ დღესაც კი ვყავს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე წევრები, რომელსაც ვადა აქვს გასული თვეების წინ, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ოცნებას თვლის, რომ თუ მისთვის სასურველ კანდიდატს არ დაუჭერთ ხარს, ეს ნიშნავს, რომ ოპოზიციამ მზად არ არის კონსტრუქციული დიალოგის უჩვენ. მარტივ რამეს თავაზობდით ქართული ოცნებას, არა თუ რომელიმე პარტიის კანდიდატი, როცა თავმჯდომარეზეა საუბარი, უნდა იყოს ყველა პოლიტიკური სპექტრისთვის მისაღები მაღალი ნდობის რეპუტაციის მქონე ადამიანი. და ისეთი ადამიანები ქვეყანაში არსებობენ, ღმერთმა უქნას, რომ ისეთი ადამიანი არ არსებობდეს, რომ ორივე მხარისთვის იყოს მისაღები. მაგრამ ქართული ოცნებას ამის სურვილი არ აქვს. ჩვენ რას ვითხოვდით, იცით, საარჩევნო რეფორმის ნაწილში რომ არის გაითვალისწინა ეს? ვითხოვდით, რომ ემიგრანტებს მიეცეს არჩევნებში გამარტივებლით მონაწილეობის უფლება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. იცით, რომ 800,000 ადამიანზე მეტია წასული საქართველოდან და ამ ადამიანების არჩევნებში მონაწილეობა არის ძალიან დაბალი, 15-15,000-ის ფარგლებში. წარმოგიდგენიათ, 800,000 კაციანი ემიგრაცია ყავს უცხოეთში და არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა ეძლევა რეალურად მხოლოდ 12-13-დან 15,000-მდე. რატომ იცით? იმიტომ, რომ ამერიკა დიდი ქვეყანაა, ხო? მარტო საკონსულოში და საელჩოში გახსნა ხომ არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამერიკა ზოგჯერ უნდა გადაფრინდე, ზოგჯერ ორი დღე უნდა იარო, რომ ერთი შტატიდან მეორე შტატში მიხვიდა. და ეს ადამიანები ლუკმოპურის საშუალებით წასულები არა აქვთ იმის დრო, რომ ამდენი დრო გამოყონდა წავიდნენ არჩევნებში. ჩვენ ვითხოვთ, რომ გავამარტივოთ პროცედურა ემიგრანტების დარეგისტრირების, ასევე ელექტრონული სისტემის მონაწილეობაზეც გვაქვს შეთავაზება, საარჩევნო ინიციატივა. მაგრამ მეორე ვარიანტიც გვაქვს ალტერნატიული. თუ აი ამის ეშინია ქართულ ოცნებას, მაშინ გავამარტივოთ პროცედურა არჩევნებში ემიგრანტების მონაწილეობის და ბევრ ადამიანს მივცეთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. რაზეც არ მოდის ქართული ოცნება, რატომ იცით? იმიტომ რომ ვერ ახდენს გავლენას არჩევნებზე უცხოეთის უბნებში ქართული ოცნება და 70-30-ზე აგებს. და ამიტომ მათ ინტერესი არ არის ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობა. აი ეს უყურებს ქართული ოცნება, იმას კი არ უყურებს, რომ ევროკავშირის დირექტივა შესრულდეს, საქართველოს ინტერესია, რომ მალე გახდეს ევროკავშირის წევრი, მოქალაქის ინტერესია, რომ მალე მიიღოს ევროპული სიკეთეები, მალე დასაქმდეს, მალე სოციალური დაცვის გარანტიები უკეთესი იყოს, უსაფრთხოდ ვიცხოვროთ. ეს არ აინტერესებს. ვიწრო პარტიული დღესასწრიდან ხედავენ ყველაფერს, ეს აწყობს ივანიშვილს, არ აწყობს. აწყობს ივანიშვილის პარტიას, არ აწყობს ივანიშვილის პარტიას. და ამიტომ ჭირს ქართულ ოცნებასთან შეთანხმება, თუ არა ჩვენ მზადა ვართ, რა თქმა უნდა, კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ ამ მიმართულებით. ბატონო პაატა, თქვენ აცხადებთ, ჩვენ მზად ვართო. რამდენად არის ოპოზიციაში ერთიანობა იმ საკითხებზე, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, და ასეთი ერთიანობის არსებობის შემთხვევაში იქნება თუ არა იძულებული ქართული ოცნება წამოვიდეს ოპოზიციასთან დაკავშირებით? ხელმოწერით დადასტურებულია თითქმის ყველა პარტიამ, არ მინდა შემეშალოს, პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომელიც საქართველოს პარლამენტში არსებობს, ხელი მოაწერა ინიციატივას, რომ ემიგრანტებს მიეცეთ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. ორი ვარიანტი: ერთი ელექტრონული სისტემის გამოყენებით, ან გამარტივებული წესით, რაც გულისხმობს მარტივ პროცედურას რეგისტრაციაში არჩევნებში მონაწილეობისთვის. აი ამას, აი ჩვენ შიგნით მოთამაშეები შეთანხმებულები ვართ, ასევე შეთანხმებული ვიყავით
იცითქვენ, რომ კონსენსუსიდან გამომდინარე, მარტო ერთპარტიულად კი არ მომხდარიყო თავმჯდომარის და წევრების არჩევა, მომხდარიყო მრავალპარტიული შეთანხმების საფუძველზე. Ამისთვისაც ძახილებს მზად ვართ, მაგრამ მიიღეს კანონი, სადაც გვეუბნებიან, რომ ვენეციის კომისია ცდება, ევროკავშირი ცდება და კარგი იქნება თუ მიუკერძოებელ ჭალებში ვიძახი და ნეიტრალურ ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წევრს და თავმჯდომარეს შეარჩევს ქართული ოცნების პოლიცაბჭოს წევრი შალვა პაპუაშვილი. Აი ეს გვითხრეს ერთპარტიულად ქართული ოცნების მიერ არჩეული, შერჩეული და დამტკიცებული თურმე ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და წევრები ყოფილა თურმე დემოკრატიის ასე ვთქვათ, უმაღლესი გამოვლინება და ის რომ ოპოზიციური პარტიებთან ერთად შევთანხმდეთ, მაგალითად ხო შეიცვლება ხელისუფლება, ხო? აქ ხშირად არის ლაპარაკი 29 დღე კვირა დარჩა, ხო? 29 კვირაში ხო შეიცვლება ეს ხელისუფლება, ხო? Ჩვენ მართლა გვინდა, რომ არა თუ ჩვენი დანიშნული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იყოს და წევრი. Ჩვენ გვინდა, რომ კონსენსუსის საფუძველზე იყოს დანიშნული, რომ უნდობლობის საფუძველი არ მივცეთ არცერთ ოპოზიციური პარტიას მომავალში ვსაუბრობ. Რა თქმა უნდა. ასე კი, ბატონო ბატა, დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა პირველი პრესკონფერენცია ჩაატარა პარტია ქართული ოცნების კვლავ თავმჯდომარის რანგში. Მან აღნიშნა, რომ ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობით გამარჯვებისთვის ემზადება საპარლამენტო არჩევნებში. თქვენ ელოდებით, რომ ხელისუფლება შეიცვლება. აქტიური წინასაარჩევნო კამპანია არა, თუმცა უკვე პარტიები იმყოფებიან წინასაარჩევნო პერიოდში. როგორ შეაფასებ თქვენ ამ განცხადებებს, რომ თითქმის ყველა პოლიტიკური სუბიექტი ემზადება გამარჯვებისთვის. ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობით თქვენ ემზადებით, რომ ხელისუფლება შეიცვლება. პარტია ლელოში აცხადებენ, რომ ისინი არიან ის ცენტრი, რომელიც შეცვლიან ასევე ხელისუფლებას. როგორ შეაფასებთ ამას, რომ ვთქვათ, მართველი გუნდიც იმარჯვებს არჩევნებში და ოპოზიციაშიც რამდენიმე პარტია მოდის ხელისუფლებაში? ძალიან კარგი კითხვა დასვით ყოფილი პრემიერ-მინისტრზე ირაკლი ღარიბაშვილთან დაკავშირებით, რომელიც დღეს მართველი პარტიის თავმჯდომარეა სიმბოლურად თუ ფორმალურად. Მე მართლა გული დამწყდა ადამიანურად, მიუხედავად მე არ მიკვირს ღარიბაშვილის მხრიდან სიძულვილის რიტორიკა. მიუხედავად იმისა, ორი ვადით იყო პრემიერ-მინისტრი, ვერ დავინახე ეხლა მაინც ხო ქონდა შანსი, რომ სადღაც სინანული გამოეხატა იმის გამო, რომ 800,000 ადამიანი თითქმის წავიდა ქვეყნიდან, იცით ხო, ძალიან ბევრი ადამიანი მიდის ყოველწლიურად. სინანული ვერ დავინახე იმასთან დაკავშირებით, რომ მიუხედავად 12 წელია არის ქართული ოცნება ხელისუფლებაში, კვლავ პრობლემა აქვს 380,000 პენსიონერს პური იყიდოს თუ წამალი იყიდოს. ოღონდ ეს ხო რეალობა არის, ხო მაღალი სესკის პროცენტიდან გამომდინარე. მე ვერ დავინახე სინანული, რომ ყოველ მესამე ბავშვი შიმშილობს. ეს ხო სტატისტიკა არ არის. აი ადამიანურად ვთქვათ, როცა პრემიერ-მინისტრი ხარ, ხო? აი წარმოვიდგინოთ ადამიანურად ვილაპარაკო სტატისტიკას გადავდე გვერდზე, ხო? ნახეთ და გესმის, რომ ყოველ მესამე ბავშვი სკოლაში აქვს შიმშილის პრობლემა, რომელიც მე გამითარებას უშლის ხელს. რისი პრემიერ-მინისტრი ხარ, ისი მართველი პარტია ხარ, თუ ეს არ არის ნომერ პირველი ამოცანა, როცა შენი შვილისთვის თურმე შეიძლება და მე მიხარია ყველა წარმატებული ქართველი, რომელიც თქვა უცხოეთში ისწავლის. ძალიან მიხარია, რა მნიშვნელობა აქვს ღარიბაშვილის თუ შვილია თუ ვისი შვილია პირველში, საქართველოს შვილია, მაგრამ იმისთვის თუ ბიუჯეტის ხარჯზე ხო კარგი არ არის, ხო? შეიძლება უცხოეთში წაიყვანოს мама და აქეთ საქართველოში ბავშვი შიმშილობს, ან 27000 სტუდენტს სტატუსი აქვს შეჩერებული. აი ყველანაირი ნიშნის მოგების გარეშე ვიძახი, აგერ არიან მოქალაქეები, ხო, იცნობენ, იციან ჩვენი პოზიცია. მარტივ საკითხს დავსვა. მე რო ოპოზიციის წარმომადგენელი ვარ და სამი წელია ვარ რაც პარლამენტში ვარ, მე რო ასეთ ადამიანს ვხვდები სტატუს შეჩერებულ სტუდენტს, ან ოჯახის წარმომადგენელს, ვისი ბავშვის შიმშილობს, ან რამე პრობლემა აქვს, მე მართლა მწვენია თვალების გასწორება ამ ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია ვარ, ადამიანურად მართლა მერიდება ადამიანი. რა უფლებით საუბრობს ირაკლი ღარიბაშვილი, რა გაუკეთებია? მართლა უსვამ კითხავს, რომ ეს სიძულვილი ანთხიოს ყოველ დღე, როცა გამოვა ეთერში და არ გაიზარდოს და არ ისავლოს ჩქო. თქვენ თუ აიღებთ 2014-ში რას ლაპარაკობდა ღარიბაშვილი, 10 წლის მერეც 2024 წელს ლაპარაკობს იგივეს. არ განვითარდა, არ შეიცვალა ეს ადამიანი და რატო იცით? ეს ღარიბაშვილი თავის თავს კი არ ეკუთვნის. ეს არის ივანიშვილის პოლიტიკა. ღარიბაშვილიც ივანიშვილია, ქართული ოცნებაც ივანიშვილია. მთავრობაც საქართველოსი არ არის, ივანიშვილის მთავრობა არის და მარტივ რამეს ვეუბნებით მოქალაქეებს, ქართულ ოცნებას მათ შორის, რომ არ გვინდა ეს პოლიტიკური კინკლაობა, სულ რაღაცა სიძულვილზე ლაპარაკი, სულ რაღაცა ზესაუბარ. ჩვენ გვინდა, რომ საქმესთან დაკავშირებით გამართოთ დისკუსია. მე მაგალითად სიამონ ვით მოუსმენდი მართველი პარტიის თავმჯდომარეს ღარიბაშვილს, ყობახიძეს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ეს შემდეგ როგორ იქნება წარმომადგენელი? სიპასხვის მსგავლობას იღებენ იმაზე, რომ ამდენი ადამიანი გარბის ქვეყნიდან? რა თქმა უნდა, არა.
Asum zgoloba sigeben tunta an bavshobis shimshelze ara, emigratsiaze ara, pasebi izdeba, khelpasebi gaizarda, pensia gaizarda adamians im raudenobit. Me martiv rami shetavaze, me rogorc vitsi, khatia tsilosania, khatias arekheba, magram agrarul komitetis tavshdomarem shemomtavaze ro komitetshi shevide, sopris da agrarul sakitkhebis komitetis tavshdomo. Me mas shetavaze rom chemtan ertat tsamovides. Tavi cu asamblea de aici, sopelci, randeni sahlia, mitovebuli, randeni sahna, uisatesi, partobimia, chiar miharia, martin, uita, gake te buli, icos. Icleba, cucebi, taicala. Ce sopelci, da, sebe, zadvar, ninoc, ilosans, kalbatos, kauko, guriaș, guriaș, cigive, uitare, baris, da. Amazi, pasum zgolobas, vinica, bro. Sahna, uisatesi, partobimia, bișem, cileva, chiar are problema. Asebe, problema aris, rom, ic, sadat, sitoc, cleci, hepta, imezoepsi, im sahlepsi, tresam, uita, tre. Hebi amusul, martla geunebit. Bolo, șuidi, ruacli, smandrunze, amuida, sahlepsi. Da, tu cartul lui Ceba amusul, orcos, zalien cargatici, ce imam ezoblebima, mukalakevima, tanarajonelebima, ho, rahteba, tavien coplebši. Am izvor oparo, gorsi aici, lebada, rari, problema, zizgia, rauaceam, tadamia, zizgia, rauaceam, odhariba, șuili, rastava, zubs. Ce e bax, congratul lui Gegma, rom, rogor și aici, mas, amușau adgili, rogor amușau des, economica, rogor, ce imam vihonot. Uțhoeti și ruseti din gamosului companie. Istoriul și-a simit, s-a sacatul ăsta, ruseti are sancțirebuli, argadis, arenaeri, magistrali, rusetze, e Azia, Europa, unde dau cap și de setmaieți, ce niți ina prevista, mărtiți, n-am să curebit. Sau câte sunt unicaluri, s-a joare de zevart, dar am vis ar gamo heneba, dar așa ulea, are cineva. Ce e hidi, era vașene, ți-am trăit, agricole, ți-i schidi, era vașene, formetiți li smanzilze. Dar ha, Europa asta e hidi, ra, Europa și unde șegul, anu, sau hafma. Ai mândut ca o nebot, hidir, tuli construcția, ca tu, oarcă tili s metro vergasne, schovici da, ulobri s metro vergasne, zaze ulobar acop, sa e tot, risi cam că te veli, ai scal, ca amat, sa ca tu l-o smocala, ca sa e tot, are interese, sa amat, ai interese, vin cam dir de da, polo period, ce sa ca tu l-o și. Bizina Ioanișului, de cartul lui Cinebastan, de cap și rebuli, e timpul ce a cine unic. Sa ca tu l-o smocala, ca coneba gaizar, da, e trahe varge, va cum unde ar gaizar, da. Dar ce îmi gândesc, sa ca tu l-o, ca tu l-o bistuis. Ei sări, ce ne-am uitat? Ce am uitat? S-a uitat la loși. M-a dlobat, cu erome, am și asta de la loba, m-a citat, imediat m-a scris cu adresat, vi s-a urat, halhi, stat, ki varzada, halhi, probleme. Auzi, leblat, strategia, bașenem, li s-a terțit liderii deputatii, pa, atam, angela, zepasul, da, m-am bișe, că trebuie.